ჩრდილოეთ ხორვატიის ქალაქი, რომლის მოსახლეობაც ბოლო წლებში მკვეთრად შემცირდა, მიტოვებულ სახლებს სულ რაღაც 16 ცენტად ყიდის. ამ შესახებ გამოცემა Reuters წერს. მწვანე მინდვრებითა და ტყით გარშემორტყმული ქალაქი უნგრეთის საზღვართან ახლოს მდებარეობს და დაახლოებით 2250 ადამიანს აერთიანებს. დასახლების მსურველი პირებისა და წყვილებისათვის ძირითადი მოთხოვნებია, რომ ისინი უნდა იყვნენ ფინანსურად ძლიერი და 40 წლამდე ასაკის. სახლის ყიდვის შემთხვევაში ახალმოსახლეები ვალდებულნი იქნებიან, რომ ქალაქში მინიმუმ 15 წლით იცხოვრონ. მიუხედავად წაყენებული პირობებისა, მაინც განცხადებამ ძალიან ბევრი ქვეყნის მოსახლეობაში დიდი ინტერესი გამოიწვია. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ხორვატიაში იმიგრაცია საკმაოდ რთულია, ამიტომ დიდი ალბათობით სახლების უმრავლესობას ადგილობრივი მოსახლეობა შეისყიდის. ხორვატიაში დემოგრაფიული ვარდნა 2013 წელს ევროკავშირში შესვლის შემდეგ დაიწყო. ამის გამო ქვეყნის ხელისუფლება ცდილობს გარკვეულ დარგებში, მაგალითად ტურიზმსა და მშენებლობაზე, უცხოელები დაასაქმოს. ქალაქის მერის განცხადებით, ეს ერთადერთი გზა და მოტივაცია ადამიანებისთვის, რომ დაიწყონ გადმოცხოვრება და თავად მუნიციპალიტეტმა დაიბრუნოს ძველი ხალისი. ადგილობრივი ხელისუფლება კი დაინტერესებულ პირებს სახლის შესაძენად 15000 კუნის, ანუ $5000 სუბსიდიას გამოუყვებს და $3600 ფარგლებში რემონტის ხარჯების კომპენსაციასაც გადაუხდის. რაც შეეხება თავად ხორვატიას, ის ერთ-ერთი ყველაზე მზიანი ქვეყანაა ხმელთაშუა ზღვის კლიმატის გამო. ადრიატიკის ზღვის სანაპიროზე წლის განმავლობაში ხუთივე თვე თბილი ამინდებია, მაისიდან სექტემბრის ჩათვლით. ზაფხულში სანაპირო ზოლზე ჰაერის ტემპერატურა 29-დან 32 გრადუსამდე მერყეობს, ხოლო ყველაზე ცხელ თვეში, აგვისტოში, წყალი 26 გრადუსამდე თბება. გარემოს კონტროლის ევროპული სააგენტოს მონაცემებით, ადრიატიკის ზღვა ხორვატიის საკურორტო ზონის დალმაციის ნაპირებთან ერთ-ერთი ყველაზე სუფთა ევროპაში. რამდენიმე პლაჟი ეგრეთ წოდებული ცისფერი დროშითაა მონიშნული, რაც კრისტალურად სუფთა წყლის მანიშნებელია და ზღვაში ხილვადობა 50 მეტრს აღწევს. ცალკე აღნიშნვის ღირსია ხორვატიის ქალაქები და ადგილები, რომლებიც პოპულარული ტელესერიალი სამეფო კარის თამაშების გადასაღებ ადგილებად იქცა. მაგალითად, სამეფო ნავსადგურის სცენები ქალაქ დუბროვნიკის ისტორიულ ნაწილშია გადაღებული. მეორე სეზონის მთავარი ბრძოლა დუბროვნიკის მახლობლად, წმინდა ლოურენცის სამკუთხა ციხესიმაგრესთან გაიმართა. გამოცემა Times-ის ცნობით, ტელესერიალმა ტურისტების რაოდენობის ზრდას შეუწყო ხელი და მაგალითად დუბროვნიკმა 9 მილიონამდე ევრო გამოიმუშავა. ყოველ წელს ქალაქის საშუალოდ სერიალის 60000 თაყვანის მცემელს მასპინძლობს, თუმცა ახალი კამპანიის შემდეგ მათი რაოდენობა კიდევ უფრო გაიზრდება.